დევნილთა, ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორი დევნილ ოჯახებს ესტუმრა ირაკლი მხეიძე მათ საცხოვრებელ პირობებს გაეცნო და შობა-ახალი, წელი, მიულოცა. საჯაიებისა და რურუების აფხაზეთიდან დევნილ ოჯახებს საცხოვრებელი ფართები ჯანდაცვის სამინისტრომ 2022 წელს გადასცა. მათ ამ დრომდე საკუთარი საცხოვრებელები არ ჰქონდა და ქირის ცხოვრობდნენ. წელს კი პირველად შეხვდნენ ახალ წელს საკუთარ სახლებში. როგორც მხეიძემ აღნიშნა, დევნილ ოჯახებისთვის ღირსეული საცხოვრებელი პირობების შექმნა უწყების ერთ-ერთი პრიორიტეტია და ამ მიმართულებით მუშობა აქტიურად გაგრძელდება. მის შეგახსენებთ, რომ თავრობის გადაწყვეტილებით 2022 წლიდან 3 წლის განმავლობაში საცხოვრებელი ბინები და სახლები 13000 დევნილ ოჯახს გადაეცემა. სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანია თითოეული დევნილი ოჯახის განსახლება და მათთვის ღირსეული პირობების შექმნა და დევნილთა სააგენტო ამას მომდევნო წლებში უწყვეტად განახორციელებს. ყველა დევნილ ოჯახს და სრულიად საქართველოს ულოცავ შობა-ახალ წელს და მინდა ვუსურვო მშვიდობიანი და წარმატებული 2023 წელიწადი. 2022 წელი იყო ჩვენი ოჯახისთვის გამორჩეული წელი, რადგან მივიღეთ ბინა. და ეს ახალი წელი არის ჩვენთვის, აი რა ვიცი, სიტყვებით როგორ ვთქვა, ყველაზე ბედნიერი წელიწადი, რადგან ჩვენ სახლში ხვდებით შემშვილებთან ერთად. გადმოვედით ამ ბინაში, გვაჩუქეს როგორც დევნილებს ბინა. რა თქმა უნდა, ყველა დევნილს ვუსურვებ იგივე სიხარულს და უფრო მეტს.